ირუში იკა შენთვის გიძღნი შენ გიძღნი ამ ვიდეოს საახალწლოდ წუთიტუთზე აღარ წელი დადგება მერთმანეთ დაგლოცოს მადლობელი ვარ შენ რომ იუთუბერი გახდი შენი YouTube ჩანელი რა ვიცი აი იმე ამბავი ასმოსება მიყვარხარ აი ჯეტი ახლა თუ ვიდეოები ძალიან ბევრჯერ დაგედოს მაგრამ ყველაზე მთავარი არის ჯამთანაც ყოფილიყავი ჯან სახად და რა ვიცი მალე გადაგიღოს ისეთი ვიდეოები სადაც ჩა გამოჩდები და ჯამთანაც ყოფილიყავი მერთი ფარავდეს მაგდან და ნუ შენ კომპიუტერსა და შენ არაფერი არ დაგმართეოდეთ რა ჯამთანაც ყოფილიყავი გაგიმარჯოს ირუში შენს მთელ YouTuberებს შენს subscriberებს ჩემიანად მე შენ subscriberი ვარ სანა ყველა ვიდეოს უყურებ ვალაიქებ რავი თქვენ ეს ვიდეო გამიზიარე და მილაიქე და ну ты сейчас для видео архивс გამომიწერე რა ეს შენ გიოს ჩელოს თუჯის და რა ვიცი მთელ YouTuberების შასტავს გეძღნებათ მაგრამ კონკრეტულად შენ უნდა იყო ამ ვიდეოში ირა ну მოკლედ კიდევ ახალწეს და ხოლმე ჯამთანად გამყოფოს ასე მტერ დაგვეცალოს.